თავი მეორე. ილოცა ხანამ დათქვა. ხარობს ჩემი გული უფალში და მომიმაღლა რქა უფალმა. ბაგე გამეხსნა მტრების წინააღმდეგ, რადგან ვხარობ შენ მიერ ხსნაში. არავინაა უფალივით წმიდა, ჭეშმარიტად, არავინაა შენს გარდა. არავინ არის კლდე ჩვენი ღმერთის გარდა. აღარ ილაპარაკოთ ქედმაღლურად. ქვეხნა ნუ გამოვა თქვენი ბაგეებიდან, რადგან ცოდნის ღმერთია უფალი. ის განსჯის ყველა საქმეს, ძლიერთა მშვილდი დაიმსხვრევა. უძლურნი კი ძალას შემოისარტყლავენ, მაძღარნი პურისთვის ქირაზე დადიან, მშიერნი კი აღარ შიმშილობენ. უშვილო მშვიდი დაბადა, მრავალშვილიანი კი დაჭკნა. უფალი კლავს და აცოცხლებს, საფლავში ჩახყავს და ამოჰყავს. უფალი აღარიბებს და ამდიდრებს, ამდაბლებს და აღამაღლებს. მტვრიდან აღადგენს გლახაკს, სანაგვედან წამოაყენებს მათხოვარს, რათა დასვას დიდებულთა გვერდით და დიდების ტახტი დაუმკვიდროს მას, რადგან უფრისგანაა დედამიწის საძირკველნი და მათზე დააფუძნა სამყარო. იცავს თავის წმიდათა ნაბიჯებს, ბოროტეულნი სიბნელეში დადუმდებიან, რადგან საკუთარი ძალით ვერ გაიმარჯვებს კაცი. უფალი მოსპობს მის მოწინააღმდეგეთ, ციდან იგრგვინებს მათზე. უფალი განსჯის ქვეყნის კიდეებს, ძალას მისცემს თავის მეფეს და მოამაღლებს თავისი ცხებულის რქას. წავიდა ელკანა რამაც თავის სახლში, ყმაწვილი კი ყელი მღვდელთან დარჩა უფლის მსახურად. უღირსები იყვნენ ყელის ვაჟები, არ იცნობდნენ უფალს, არც მღვდლობის მოვალეობას ასრულებდნენ ხალხის წინაშე. როცა ვინმე საკლავს დაკლავდა, მივიდოდა ხორცის ხარშვისას მღვდლის მსახური სამ კაპით ხელში, ჩახკრავდა ქვაბში, ან ქვაბქოთანში, ან ტაფაში, ან და ცქილაში და ყველაფერი, რაც სამ კაპს ამოჰყვებოდა, მღვდლის ძეს მიჰქონდა. ასე ექცეოდნენ შილოში მიმსვლელ ყველა ისრაელიანელს. უფრო მეტიც, ქონის კმევამდეც მოვიდოდა მღვდლის მსახური და ეუბნეოდა შესაწირის პატრონს. შესაწვავი ხორცი მიეცი მღვდელს, მოხარშულს არ გამოგართმევს, უმი მიეცი. თუ ეტყოდა კაცი, ჯერ ქონს ვაკმევ და მერე წაიღე, რაც გენებოსო, მიუგებდა. არა, ახლა მომეცი, თორემ ძალით წაგართმევ. ძალზე დიდი იყო ამ ახალგაზრდა კაცების ცოდვა უფლის წინაშე, რადგან საუფლო მსხვერპლს ბილწავდნენ ისინი. ყმაწვილი სამუელი კი მსახურებდა უფლის წინაშე და სელის ეფოდი ემოსა. პატარა სამოსელს უმზადებდა ხოლმე დედა და ამოუტანდა ყოველ წელიწადს, როცა ამოდიოდა ქმართან ერთად ყოველწლიური მსხვერპლის შესაწირად. აკურთხებდა ხოლმე ყელი ელკანასა და მის ცოლს და ეტყოდა: უფალმა მოქცეს ამ ქალისგან შთამომავლობა, უფლისთვის მიძღვნილის სანაცვლოდ, და ბრუნდებოდნენ სახლში. მოხედა უფალმა ხანას, დაორსულდა იგი და შვა სამი ძე და ორი ასული. ღრმა სამუელი კი უფლის წინაშე იზრდებოდა. ძალზე მოხუცდა ყელი, ესმოდა, როგორ ექცეოდნენ მისი ვაჟები ისრაელს და როგორ წვებოდნენ იმ ქალებთან, რომლებიც კარვის კართან მსახურებისთვის იკრიბებოდნენ. ეუბნებოდა: რატომ იქცევით ასე? ხალხისგან მესმის თქვენი ბოროტების ამბავი. არ გინდათ შვილებო, არ არის კარგი, რაც მესმის. თქვენგან ირყვნება უფლისერი. თუ კაცმა კაც შესცოდა, უფალი უშუა მდგომლებს. მაგრამ თუ უფალს შესცოდა კაცმა, ვინ უშუა მდგომლებს? და არის მინეს მამის სიტყვა, რადგან უფალმა ინება მათი დაღუპვა. ყრმა სამუელი კი იზრდებოდა და მადლს იხვეჭდა უფლისა და ხალხის თვალში. მივიდა ერთი ღვთისკაცი ყელისთან და უთხრა: ასე ამბობს უფალი. განა მე არ გამოვეცხადე მამაშენის სახლს ეგვიპტეში, ფარაონის მონობის სახლში ყოფნისას. ჩემთვის გამოვარჩიე იგი ისრაელის ყველა ტომიდან ჩემს მუხტლად, რომ ჩემს სამსხვერპლოზე ასულიყო კეთილსუნერების საკმევად და ჩემს წინაშე ეფოდის სატარებლად. მე მივეცი მამაშენის სახლს ისრაელიანთა მთელი საცეცხლო შესაწირი. რატომ თელავთ ფეხქვეშ ჩემს მსხვერპლსა და შესაწირს, მე რომ დავაწესე? რატომ ამჯობინე ჩემს თავს შენი შვილები, რომ სუქდებით ისრაელის, ჩემი ერის შესაწირის საუკეთესო წილით? ამიტომ ამბობს უფალი, ისრაელის ღმერთი: ნათქვამი მქონდა, რომ უკუნისამდე ივლიან ჩემს წინაშე შენი სახლი
და მამა შენის სახლი, ამიერიდან ამბობს უფალი, არამც და არამც, რადგან ვინც პატივს მომაგებს, მეც იმას მივაგებ პატივს, ხოლო ჩემი მოძულენი დამცირდებია. აჰა, დგება ჟამი და მოვკვეთ შენს მკლავს და მამა შენის სახლის მკლავს ისე, რომ მოხუცებული აღარ დარჩება შენს სახლში. მეტოქეს დაინახავ ჩემს სამყოფელში, მიუხედავად იმ სიკეთისა, რაც ისრაელში მოხდება. შენს სახლში კი უკუნისამდე აღარ იქნება მოხუცებული, მაგრამ ყველას არ მოგიკვეთ ჩემი სამსხვერპლოდან, რათა თვალები დაგებინდოს და სული შეგიწუხდეს და შენი სახლის მთელი ნამატი გაწყდება კაცობის ასაკში. და აჰა, ნიშანი, რომელიც შენს ორ ვაჟზე, ხოფნიზე და ფინხასზე აღსრულდება. ერთ დღეს მოკვდებიან ორივენი და დავიდგენ ჩემთვის ერთგულ მღვდელს, რომელიც იმას აღასრულებს, რაც ჩემს გულსა და აზრშია. მყარ სახლს ავუშენებ და ივლის მუდამ ჩემი ცხებულის წინაშე და ყოველი გადარჩენილი შენს სახლში მივა მასთან, მოიდრიკება მის წინაშე ვერცხლის ფულისა და პურის ნაღტეხისთვის და ეტყვის: დამადგინე რაიმე სამღვდელო მსახურებაზე, რომ ვჭამო ლუკმა პური.